მეგობრებო, დღეს უნდა გავსინჯო აი ეს და ჩემი დღეს იყო პროდუქტზე წასული და ორნაბიჯში იყიდა ასე შოკოლადი. მე როგორც ვამბობ, შეგინდა რაღაცა აქვს. და ესეთი რაყოფებია. აუ ძალიან, ანუ ყველაზე მეტად მომწონს აი ესეთი, აი ესე რომ დევს და ესე აი ესე რომ ჩამოსშელდება. აუ თან ძალიან შეფუთვაშია. მე მყვას აი ყველაზე იცი, ანუ ბევრ შეფუთვაში რო არის და აი ძლივს რო ხსნი, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა. Oh man. და კომენტარებში დაწერეთ ვის გაქვთ ეს შოკოლადი გასინჯული. ჩვენ ისე გამოპირობა, გამოიყურება. ჩემ აზრით გემრიელი არ იქნება, მაგრამ რაც არის არის. ო შეგინდა ეს რო არის გულს მიხედქავს. ამათ დავუწოდი 10-დან 6, იმიტომ რომ შეჭამდა ამ ცოტას დაღაჭავ, უფრო გემრიელია და რომ ბოლომდე დაღაჭავ, მერე უკვე წარდება. ანუ წარდება რა ხა. ესეთ გამოსაძლევს, ანუ ტკბილი არ არის. ეს არ მომეწონა. მთლადაც ანუ ახლა შეფუთვაში 10-დან 10-ს დავუწერ. 10-დან 9-ს. არა, 10-დან 8-ს, იმიტომ რომ აი, ხო არის ეს. ძალიან მიყვარს ახლა ეგეთ შეფუთვები, მაგრამ აი ასე რომ დაიკავ, ჩამოვარდება და ნერვებს მოუშლის. 10-დან 8. შეფუთვა 10-დან 8. გემო 10-დან 5 და 6, 10-დან 5 6. ნუ არ ვიცი რა. ნუ 5 რა, თუ 6. 10-დან 6. ახლა გავსინოთ შემდეგი შოკოლადი. შეიძლება გახსნეს, მაგრამ არ მგონია. მაგრამ მე არ გამისინჯავს და ჩემს უთხარი რომ წავიღებ მეთქი და ყავაზე უნდა მივაყოლოთ. ოჯოლი გახსნილი იქნება. შემდეგი არის აი ესეთი. აი ძალიან დიდია. ანუ ჩვენ აზრით ეს მომიწონება, ანუ სუნი ახლა ცოტა ესეთია. როგორ არ მინდა ამის გაშინჯვა. ამის უფრო არ მინდოდა, იმიტომ რომ რო ვიყურებდი რაღაცნაირად გამოიყურებოდა. მაგრამ გარედან ესე გემრიელად გამოიყურება. ამ შოკოლადს დავუწერდი 10-დან 6, იმიტომ რომ გემრიელთა და თან არ მომწონს. ნახე, ეს შოკოლადი რო ტკბილი იყოს და შავი არ იყოს, ძალიან გემრიელი იქნება და 10-დან 8-ს ან 7-ს დავუწერდი. და მათ 5 ან 6. 10-დან 6. მე როგორც მეგონა, იმაზე ცუდი მაინც არ არის. იმიტომ რომ მე უფრო რაც უფრო ცუდი მეგონა. კარგად, ამას ვიტოვებ. რა ვიცი. მაგათ გავიტან და ის ქალებს შეჭამ. ყავას მეყოლე. კარგად, სულ ეს იყო და რაღაც ვიდეო მინდა გადავიღო, აი ყინვის ვიდეო. დამწერეთ კომენტარებში რა გავყინო.